Şimdi ben bak. Makisal ve bitme gobre bon, rogur hart. Me var ani da hoye ambobs Kriste, vi saubrot ameze dres. Rodisats ორი წლის წინ და ახლობით ორი წლის წინ მე ვიყავი ჩემს მრევლში, ჩემს მრევლში კი არა, ვიყავი ჩემი მოძღვრის მრევლში და მეწოდებოდა ესე რომ ვთქვათ მორწმუნე ადამიანი, მეწოდებოდა ქრისტიანი ადამიანი, მეწოდებოდა ეკლესიაში მოსიარულე ადამიანი. მინდა გითხრათ, რომ მე გაგებაში არ ვიყავი მაშინ, რა იყო ქრისტიანობა, რა იყო მორწმუნე ადამიანი და რა იყო საერთოდ რწმენა. იქამდე, სანამ მე თვითონ ესე იგი არ დავიწყე ამაზე ფიქრი და თავისით არ გაიხსნა ჩემთან ის საკითხები, რაც ეხლა უნდა დღეს გაგიმხილოთ. მე მინდა გითხრათ, რომ ესე იგი ჩვენ ვისაუბრებთ დღეს ანიდა ჰოეზე. და ვისაც თავი გონიათ მორწმუნე, ვისაც ვინც ეკლესიაში დადიხართ და გონიათ, რომ თქვენ რწმენაში ხართ, აი იმათვისაც საინტერესო იქნება, როგორც მე მაშინ მეგონა, რომ ერწმენაში ვიყავი და უზენაეს ერწმენაში ვიყავი და ხალხი მოკლედ ეკლესიაში დავდიოდი და ასე. თურმე სულ ყველაფერი სხვაგვარად ყოფილა და ეს საიდან გავიგე და როგორ გავიგე? ანბანმა გამიმხილა, მეგობრებო, ანიდა ჰოემ გამიმხილა და სწორედაც რომ ქრისტეს სიტყვებმა გამიმხილეს და როდესაც ქრისტე ამბობს, რომ მე ვარ ანიდა ჰოეო, აი ამას რომ ჩავუკვირდი და ამას რომ თავისით რომ გაიხსნა და მე რომ ჩავუკვირდი რას ნიშნავს ანიდა ჰოე, ნიკოლოს ერთი წუთი ადექიდე ნიკო, ანიდა ჰოე, მივხვდი რომ აქ რაღაც ძალიან დიდი საიდუმლო იმალება და როდესაც ჩემს მღვდელს ირაკლი დუმბაძეს ვუთხარი, რომ ესე იგი მოვუსმინებ ბატონ ჯორჯაძეს, ძალიან გავოგნდი, იმიტომ რომ ბატონ ჯორჯაძე იმას საუბრობს, რაც ჩემთან იხსნება და ეს ჩემთვის ნაცნობი თემა. ჩვენ სატელეფონო საუბარი ქონდა და ესეთი სიტყვები მივიღე ირაკლი დუმბაძისგან, რომ ესე იგი მე ვფიქრობ, რომ ეს კაციო არის სიტყვებში დაკარგულიო და ეხლა მინდა გაჩვენოთ ერთი საინტერესო რაღაცა, რაც თვითონ ბატონი ჯორჯაძის პირიდან ითქმება ეკლესიასთან დაკავშირებით და თუ ორ წუთს დამითმობთ, აი ჯორჯაძესთან გადავინაცვლოთ, მეგობრებო. აი აქ ეხლა ესე იგი გავინხილოთ თვითონ ამ ადამიანის საუბრებით. აი ახლა გავიგებთ თუ რა გააკეთა ეკლესიამ ბატონი ჯორჯაძის მიმართ. მაგრამ პირველი მაძინავდა იმ შეგერებიდან მესამე დღეს უკვე გაცხადებდა, მესამე დღეს უკვე ჩაკეტეს. ვინ ჩაკეტა? ეკლესია ჩაკეტა. შეთანხმებით საერთოდ შემორნადე, საერთოდ შემოწადე. მე ორი კაცი გამოიყო იქ. ასე თქვა სოდეთები გამოყო ციხოს, პირიქით უნდა ყოფილიყო. ამაში ასე მაგრამ აი ეხლა ხშირი მიზეს სახში. ასეთები იყვნენ თვალი. აი მეორე კაცი სოდეთების თუ შეხედა თვალები ასე წარიყო. ჩვენ თანხდება რომ აბა ზორი კაცი ჩამოიარეს და უშუალოდ პირდაპირ მივიდა, ყველა გამჩილეს რომ არავითარ შემთხვევაში არცერთი ინფორმაცია არ გავიდა საკეთ. აბა შეიძლება ყველა გავუხარდეთ. აი წინა ამდე გოგო რო გაიცი, არა შეგაუძლეთ წინა ამდე. დაიდეთ და დაიდეთ. არა თუ მაგდონეს, მე ადამიანებს როლა პარაგავთ ამათთან დაგეს, მაგრამ ეს ცოდნა რომ იქ ადამიანებს არ დაეგეთათ ვიმის წა. ეკლესია საერთოდ გამომიტანა და ჩემდენ როლა ეჭი. მიზანები ქონდა, მაგრამ მაშინ კი არა. ესა და მათ შორის მოლაპარაკება მიმდინარეობდა მომთხოვნის რაღაცა. აღნა წავშული ხავ ეკლესიაში. ან მათგან ან სხვაგანაც უნდა დაუბაცილებოდი მათგანაც. ის უფლებას არ ამხოდა უარი უთარი და იქ გადაწყდა. ამ დროს ისინი ისევ შინამდე იდრა, აი ფორმატი იყო მეტი არის, მე თანადე მე ამბობთ. აღნა საბუთავად გახადეს, აი ის პიროვნება ის თანადე აღნა აცხადა. ხა? დაასახელე. ნიკოლოზ. ახლა ის ამყოფილი პრეზიდენტის უფლებებსაც მინდა ადრამისარი შერასახო. მოკლედ დანიელი და დანიელი იყო თანხმადი, რომელიც შემოსვლისას კარებში გადაჭერდა, ისე უბრალოდ არ აქვს რა შემასვლა. მე მომედიო სინოდის გადაწყვეტილებ და პატრიარქის როცა მოთხებით, ასე შემოვიდა. სანამ შემოვიდა და იყო მეყარებში გადაწყდა. ჩვენ ვიცით რომ უფლისი თუ აქ არის, ჩვენი აქ მოსვლა ალიარების პორტაცია და ისე მომდივართ როცა ლაპარაკებ. მაგრამ გადმოდგა და მიჭი მე
იყო ტაქსი, სადაც მე მიდიოდი. 10 კაცი ესწრებოდა, მოდი ისინი მოვიდნენ და აი ჯამში 12 კაცი ველოდეთ ამ საუბარში მონაწილეობას. კენა. ამის 14 საათზე მომიწერა და დილის 5 საათამდე იყო გაჩევოდა ჩიდი მიმაზე რომ მოგვეცი, აი მაშინ ხო 1200 მეტია ისე და მე დილი იყო გავზრდული და ან ორი გვერდი მაინც მომეცეოდა იყო ერთი ოღონდ ვერ მოგცეთ რა უკვე ამას მაშინ რომ ეკლესიის გარეთ გავაკაცხადეთ ანუ სხვა სიტყვებით მეტყველებ მოიტანეს სიგნები ნიკოლოზ და ნიკოლოზ დანიელს არა ნიკოლოზ ხოდა სიგნები და ჩვენი ხალხმა ხო იყო აკაც გაუწერებ მაგიდაზე დაალაგეთ ისე დაალაგე რო თქო აი ეს ნახევარ მეუბნება უფლება მაქვს ბაღია რომ მეორე ნაწილი მეუბნება რომ არ ვარია აი მაგა მედიოთ ახლა ესე იგი ჩვენზეა გამოკიდებული ვარია რო თუ არ არის ამაზე ხვდებით აქ რა ბრძოლები მიდიოდა? აქ მიდიოდა ესე იგი სინოდის წევრებს შორის ბრძოლები, ბატონი ჯორჯაძის ჩარევით და نيكოლოზ სავაროდოთ აქ نيكოლოზ მაქარაშვილია ხო საუბარი, რომ نيكოლოზ მაქარაშვილის იმ დროს იყო ჯერ კიდევ სინოდის წევრი. ეხლა საინტერესო რა არის, იცით მეგობრებო, რომ ეს ინფორმაცია ყველა მგვდელმა არ იცის, როგორც ჩანს ჩემმა მგვდელმა ირაკლი დუმბაძემაც არ იცის, რამე თუ როდესაც მე ბატონ ჯორჯაძეზე ვესაუბრე ირაკლი დუმბაძეს, ასეთი სიტყვები განუცხადა, ეგ ადამიანი არის სიტყვებში დაკარგული. მე მაგალითად ვერ ვუწოდებ ბატონ ჯორჯაძეს სიტყვებში დაკარგულს, იმიტომ რომ ბატონ ჯორჯაძე რასაც ლაპარაკობს, ძალიან ნაცნობი თემაა ჩემთვის, გასაგები თემაა ჩემთვის და არის ლოგიკაშიგნი, არის მსჯელობაშიგნი, არის ცოდნაშიგნი, არის ანიდაჰოეშიგნი, მოკლედ მეტი რაღა ვთქვა, თუ არა და აგერ სინოდის წევრებით 12-ვე წევრი მისულა მასთან და უსაუბრია მასთან თურმე მათ შორისაც 12 წევრ შორისაც ნახევარი, ანუ 6 ეთანხმებოდა, 6 არ ეთანხმებოდა. ანუ მიდის ორთა ბრძოლა. მოდი აბა გამოუსმინოთ ახლა კიდევ დანარჩენს რა ინფორმაციას გაგვანდობს. აბოლოს პრეზიდენტის ინსტიტუტი მუშაობდა. აი მე ეს ინსტიტუტი უნდა ჩაბარდესო ეკლესიას. აზრზე ხართ თქვენ, რამ ხელა ამბიციები აქვს ეკლესიას? თქვენ ხომ აზრზე ხართ, რამ ხელა ამბიციები აქვს ეკლესიას, რომ მთელი ერისის ჩვენ უნდა ჩავდა? რატო უნდა ჩაიბარო შენ? რა გაუკეთე ამ დედამიწას, რომ ჩაიბარო და ამ ადამიანებს რამე საშველი დააყენო? რამ ხელა ამბიციები და რამ ხელა ამპარტავნებაში არის ჩვენი ეკლესია? აზრზე ხართ თქვენ? ადამიანთან მივიდნენ, რომელიც ცოდნას აძლევდა ადამიანებს უფასოდ. ცოდნას, იმ ცოდნას, რაც თვითონ ნახევრად გარკვეულები იყვნენ და შემდეგ ამ ადამიანს დაუბლოკეს ამ სიტყვის თქმის უფლება და თქვენს რომ ჩვენ ვიქნებით აქ მეფეები. გესმით? თქვენ აზრზე ხართ, აქ რამხელა საზიზღრობას აქვს საკითხი რა? რამხელა ამბიცია გამომჟღავნდა ეკლესიისა? მოდი ახლა კიდე და გავაგრძელოთ რა სიტყვის. მე არა მაქვს უფლება, ყოილი ყოილი ჩვენს უფლება არა. ეს გახდა მიზეზი, თუმცა ეს გავაჩერე ბოლაპარაკებებმა, რომ მივიდა სინოდო მაინც გადაწყვიტა რომ არა იყო დაკეთილი და აი მაში გავამეთანა მე საჩუქრო განაჩენდა და იმის შემდეგ ერი მომდივართ ამ სასიტყვო განაჩენით. აი ეს მოიხარი ესა რასაც თავისთავად საერო დაუჭირა მხარი, ანუ შევარდა დაუჭირა მხარი და გაგზელდა ასე მე მაინც ჩვენ შორის უშუალო პატრიარქი მაინც ვიმდინარეობდა ურთიერთობა რადგან იმერიოში არ მომდიდო ვერ მომდა რომ ახლა დაუბრეთ გადაცხარა დრობო ახლა და 9 წლის თავთან მოხდა ჩვენი პატრიარქთან შეხვედრაც მოხდა მე შევარდაძეს და არა მე შევარდაძე პოლიტიკურ კაცზე განაბარგე და საუბარი გადაწყვეტილიყო მაგრამ შევარდაძეს თან როგორც კი გადავწყვიტეთ ეს იყო 2002 წელს ეს იყო კონდენსატი 2002 წელს ეს იყო აი 2000 2 წელს 20 იანვარი 20 წელს დარიჯან გაბიანი წერს, თამარ ეკლესიას ნუ მიაწერთ მისი მსახურების ამბიციებს ეკლესიამ წმინდა.
ხო, მართალი ხარ დარეჯან, ეკლესია, დღევანდელ ეკლესიაზე მაქვს საუბარი და დღევანდელი ეკლესია არის ის, ვინც შეკრებილია იქ. ეკლესია არის ხალხთა კრება, ეკლესიაზე, ანუ ხალხის შეკრება. შეკრება არის ეს და ვინც არის შეკრებილი დღეს ის არის ეკლესია, ანუ ზუსტად უნდა მივაწერო, იმიტომ რომ ეკლესია არის ის, ვინც ეკლესიაში არის შეკრებილი და ვინ არის ეკლესიაში შეკრებილი, აგერ ბატონი ჯორჯაძე თურმე ჩვეულებრივად საუბრობდა ამ საკითხებზე და ადგნენ ეს ეკლესიის წევრები და ყველამ დაუბლოკა, ესე იგი ნახევარმა ეთანხმებოდა თუ არ ეთანხმებოდა და ნახევარია ნიკოლოს კანს უღოშ ბლაიბინ კანს კურც ეთანხმებოდა თუ არ ეთანხმებოდა, ესე იგი ნახევარმაც ვერ გაიმარჯო, გესმით? ესე იგი ჩვენს ეკლესიაში ნახევარი არიან ქრისტეს მოღალატეები და ჯვარცმცმელები და ნახევრები არიან ქრისტეს მიმდევრები, მაგრამ მაინც ვერ იმარჯვებენ როგორც ჩანს. აი ამის მიხედვით ეს იყო 20 რა იყო რაღაცა დაათარიღა 21-ში მეორე დღეს ინფორმაციის არის და პირველი სამთავრო დასამეთიდან ჩამოვიდა ბზეჟინსკი მოხერხებულ არ გააკეთო და სამამო სამი საათიდან 4 საათამდე ორი ადამიანი ჩამოვიდა რუსეთიდან, მოსკოვიდან, ივანოვიდან და პეტროშევიდან. და იმათ უთხრეს არ გააკეთო. ესე იგი, როცა არის ეს ადამიანებმა, რატომ და რისთვის ამათ არ იციან, რომ ამ მოვლენის გადაწყვეტის საკითხში წინააღმდეგი არა მარტო დასავლეთი, არამედ ჩრდილოეთი. არამედ ჩრდილოეთიც. რატომ მიზეზები? იმას იმიტომ, რომ მშობლიური თანამდებობის საკითხები აქვს გადაწყვეტი და ეს თუ გადაწყვეტა ცუდად ეჩვენება ეს საკითხი, იმიტომ რომ ანტიქრისტია იქ. ლუციფერი ხავთ ასე თქვა, მომეთ. როდესაც მოწმობენ, მაგრამ რელიგიურად ეს არის სატანისტური ასე თქვა, რელიგია, რელიგიურად. თუმცა აი ეს ორგანო რომელიც პრობლემატებს ამუშავებს, მათი ღმერთი არის ლუციფერი. ამავე ვიყო ისე ჯიმეში მიდებს დოლარიან და დავანახო რა ასე თქვა, სოფლიო და დავანახო იმას. მაგრამ მეორე მხარეს წარმოდგენაში სწორია რაღაცით, მაგრამ წარმოდგენაში არ თქვა, შეიძლება ლუციფერმა უნდა გადაწყვიტოს ეს საკითხი. ამიტომ აქ არა როგორც და როცა შუმერები საკითხს დაწერა ლაპარაკი და ჩაკეტოზე რომ იყო ლაპარაკი 96 წელს ესე გამოვი კოდებია 96 წელს ალექსი მეორე ჩამოვიდა რუსეთა 200 წელს ყოფნის როგორც იყვია განმავლობაში პირველ პარატო ეკლესიის იყო და გამი უკრეს არა ავტოკეფალი არა და თანადო სამჩაროს რუსეთს მარტო გამოვემამი რუსეთს თავის პირველი მარტო და მაშინ ალექსი მეორე იმ საკითხებს ჩვენ ეკლესიასთან მოთანაბარაგებულა რომ ასე თუთან გარეგნულად იყო რომ მეთო აფხაზეთის საკითხები წდებოდა და მოთხადებოდა რა თქმა უნდა და მას თხოვო ეს მაშინ თოყას თავის ხალა და სამჭალისერი პრეზიდენტაც იყო აკეთა გავაგზავნა მე ხალხი პატრიოტად თუთან არ მისცე დაიდება და უკან დაავალა და ის ხალხს ვაკეთებ და დავაკეთე თუთან არ მისცე არ შეიძლება მაგრამ როგორც პასუხებო მე ვიდა თუთან არ მისცე იმ სამი სამჭალისი და რომელიც ჩვენთან იყო ერთი წალი გაატანა ალექსი მეორეს ხოლო მეორე კათოლიკური ეკლესიის თავი 99 წელს ჩამოვიდა საქართველოში და ცალი უშველებელი შეკრება ჩაატარა ის დავალებას სპორტის სათავეში სადაც ეს წერებოდა ჩვენი ეკლესიის წარმომადგენლებს და სულიერად გადაწყვიტეს ერთმანეთთან მეორემ ჩვენ საქართველოს ეს არ გაეკეთებინა ეკლესიის რაღაც ლაპარაკო ეს პოლიტიკური საკითხია მაგრამ ვინ გადაწყვიტა აი სულიერად ამ ხალხმა გადაწყვიტა მაგრამ ფიზიკურად საქმეში კონტა წვლილი შევარდაზესაც, სამაჟისაც, ივანაჟისაც და დღეს მოგედით აი ამ გადაწყვეტილებით. თუმცა თუ ვილაპარაკეთ, იყო თუ არა სწორი მათი მოკრედება, ჩვენ ერთი სიმბოლო გავიარეთ ამ წლების ამალობაში, იმიტომ რომ ძალიან დიდი იყო შეტევა, ხო? მაგრამ მეორე მხრივ, თუ ამ ჩვენს ალბანურ ფაში ჩავიხედავთ, არა, გარკვეულ საიდუმლოს გვეუბნება. აი დღეს შეგვიძლია ვითხრათ, რომ მათი ის რო არ გაეკეთებინათ, ეს რაც დღეს არის მზად არ იქნება. და მაშინ გადაწყვეტილი როგორც ხონდა გადაწყვეტილი შეიძლება დაგერეული დაგვეტანკეც ეს შეგვენარჩუნებინა ახლა ყველაფერი რაღაც გაკვეულ თაებრ კანონზომიერებას და ანუ ახლა შეიძლება თქვა რომ ესე იგი მათ როგორც წერია ბიბლიაში კაიაფა ქოიჯინას არ გაწყვეტა ესეთი კაცი უნდა მოკვდეს ხალხის ისო პოტენციალებზე მაგრამ იმდენად აღარ გაიგო იმათ იფიქრა ეს რომ ისრაელიანი ხალხისათვის მაგრამ ის ვერ გაიგო რომ და სწორად აღმოჩნდა რომ ქრისტემ თავშობრიული არსებობის ყოფნა ყოფნის საკითხი გადაწყვიტა მას. იმ ერთმა აიღო თავისი სიკვდილით, მაგრამ ეს რო დვარზე გააგეს, მაგის გამო ისაა ჩაგება და დაისაჩა. გახერა და ებრაელი ხალხი გაიშალა თავშობრიულში. ესეც უნდა მოხდა, რომ ამ გაშილ ებრაელებს მოემზადები და მეორე დღესვე საკითხი. ეხლა პოლიტიკურ ხალხს ვეხებ ეხლა რომ გასაგები იყოს, ამიტომ გამოვდივარ მე ეხლა ალაპარაკებს ხარ.
იმა თავის როლი შეასრულა და ასრულა. რასვე? ყველა მოქმედი მიყვა. სეგანი ყველა მოქმედი. ყველა თავი მოქმედი, თუ ეს თავი მოქმედი. ყველა თავის ფუნქციას ასრულებს, მაგრამ ჩვენ რო არ ვიცით, აბიტო არო ჩვენ ხოცავ ერთმანეთს, არ ვიცით. ჯამთ თუ ყლა თუ რაღაცა არ მოწესებს. არ მოწესებს ერთმანეთს. მე კიდე ყველაზე ვცდილობ რომ შენ არ იყოთ, გაგაგებინოთ რომ ეს გზა დაუბისა. და მხოლოდ შერიგებით შეიძლება მოხდეს რა, მაგრამ ვის შეუძლია შეარიგოს? თუ უფლის ნება არ იქნა, ამის შეიძლება შეუძლებელია, მაგრამ ნება როგორ უნდა იყოს, უკი არ აღწევს. ზო, აი ახლა მივადექით რწმენას, მეგობრებო, რა. რწმენაზე თუ არის საკითხი, მეგობრებო, აი ბატონ ჯორჯაძე ძალიან ბევრ ამის საუბრობდა სიმართლეს. ამიტომაც 12-ვე სინოდის წევრი თვითონ მიადგა ბატონ ჯორჯაძეს და არა ბატონ ჯორჯაძე კი არ დაიბარეს, იქ თვითონ მიადგა 11 საათიდან დილის 5 საათამდე საუბრობდითო. ესე იგი, აქ იყო დიდი საკითხი, დიდ საკითხებზე საუბარი. ბატონ ჯორჯაძეს რაც კი გამოკლეულია, ყველაფერი სიმართლე, თორე არავინ არ შეიწუხებდა თავს და სინოდის წევრები არ მიადგებოდნენ იმას და არ დაუბლოკავდნენ სიტყვის თქმის უფლებას. Ну, როგორც გავუგდეს თავის მრევლში სახელი ბატონ ჯორჯაძეს, ისე მიიღო საზოგადოება. ესე იგი, როგორც მე მითხრა ირაკლი დუმბაძემ, მღდელმა ირაკლი დუმბაძემ, რომ ესე იგი, ეს კაცი არის სიტყვებში დაკარგული. მე რომ არ ვიცოდე, რომ მართალს ამბობს, ხო? მეც მეგონებოდა და დაუჯერებდი ირაკლი დუმბაძეს, რომ აა ესე იგი, ეს კაცი სიტყვებში დაკარგულია და ხო, აი ჩემი мамаო არის კარგი მოაზროვნე და იმან უფრო კარგად იცის და მე ჩემს мамаოს დაუჯერებ. ხო. და მადლობა უფალს, რომ ჩემს мамаოს კი არა, ჩემი აზროვნება ჩამომიყალიბა და ჩემი საკუთარი უნარი გამიჩინა იმის, რომ მესმოდეს ვინ რას ამბობს, გესმით? და მადლობა უფალს ამისათვის. და აი სწორედ მანდიჭრება ეკლესია, რომ მე მეუბნება, რომ ბატონი ჯორჯაძე არის სიტყვებში დაკარგული, ადამიანი რომელიც ცდილობს ჩვენს გამოფხიზლებას, ადამიანი რომელიც 28 წელი ეცადა, რომ ჩვენთვის მოეწდინა ის ინფორმაცია, რაც ჩვენთვის დაფარულია დღემდე სინოდის წევრებისგან, ხო? აი ესეთი ადამიანი იმან ეკლესიამ რო აღიარა იმან სიტყვებში დაკარგულად და თვითონ არის დღეს და თვითონ უმაღლესი უწმინდეს და უნეტარესი ისაყავთ სატანა დაყენებული, ხო? აი ეგ არის ხო ყოვლად თავზე დაყენება და ამოყირავება ადამიანების კაცობრიობის აზროვნებისა, იცოდეთ რა? და ქრისტე მაგითომ გეუბნებათ, იყავით, თქვენ თვითონ იყავით განსწავლულები, თქვენ თვითონ მოგეცემათ ყველაფრის გამჟღავნების უნარი, იმიტომ რომ მაშინ თუ ქრისტეს დროს პირველ საუკუნეში მხოლოდ ქრისტემ იცოდა წერაკითხვა და მხოლოდ რაბებმა, დღეს ყველამ ვიცით წერაკითხვა და ყველა შეგვიძლია ჩახედვა და ყველა შეგვიძლია აზროვნება. ხვდები თქვენ სადამდე მოведით? და როგორც ბატონმა ჯორჯაძემ თქვა, თუ მაშინ კაიაფამ თქვა, რომ ეს ერთი კაცი ჯობია მოკლათ, ვიდრე მთელი ერი წავწმინდოთ, ესე იგი ქრისტეს წინააღმდეგ მიდო, ქრისტე იგივეს გეუბნებოდა, რასაც ანიდა ჰოევა რო გეუბნება. ანიდა ჰოეზე მიგინიშნებდა, შენს ანბანზე მიგინიშნებდა, შენს დამწერლობაზე მიგინიშნებდა და ის კაიაფა და ისინი ვინც იცოდნენ ყველაფერი, რაც დღეს მოხდა რა. არ უნდათ ამის ერში გასვლა, რატო არ უნდათ ერში გასვლა? იცი, მაშინ დაკარგავდნენ ძალაუფლებას, მაშინ ხალხსაც ეცოდინებოდა ის, რაც თვითონ იციან და ხომ აღარ იქნებოდნენ დიდო მეუფეო, ო შენ გენაცვალე და შენ შემოგევლეთი, აღარ იქნებოდნენ მერე პატივცემულნი, ხვდები? და ამიტომ მეგობრებო, დღესაც იგივე რო ხდება, მიუხედავად იმისა რომ დღეს წერაც ვიცით, კითხვაც ვიცით, აზროვნებაც შეგვიძლია, მაინც მათზე რო ვართ დამოკიდებული, ხო? აი მაგაზე იბრძოლო, მეორედ ვეღარაფერს ვეღარ იზავენ ეგენი. სინათლე უკვე ადამიანებში შემოსულია და ყველაფერი გამჟღავნებულია. ახდა ფარდა აქვს ახსნილი, მეგობრებო, და ვინც ფარდის უკან დგახარ და აი ამ გახსნილ ფარდის იქით ვერ ხედავთ რა ხდება, ხო? მაშინ თქვენ ხართ ძალიან დაბრმავებული ადამიანები რა. თქვენ ზეზეურად ბრმები ხართ. და ვინც ზეზეურად ბრმა არ არის და აი ამ გადაწეული ფარდის უკან რა ხდება, გაიგო და ხედავს. აი ეს ადამიანი არის ცოცხალი ადამიანი, გესმით? ეხა მე რაზე ვიშლები ნერვებზე? ნახეთ, დღეს 21 საუკუნეში, როდესაც კარგი, მაშინ მე-20 საუკუნე იყო 99 წელში. მე-20 საუკუნეში, როდესაც ყველამ თითქმის ყველამ იცოდა 99% საქართველოს მოსახლეობის წერაც და კითხვას. კითხვაც. ყველას შეეძლო აზროვნება და ყველას შეეძლო იმის გაგება, რასაც ბატონი ჯორჯაძე საუბრობდა. რატომ მოისურვა ეკლესიამ, რომ ეს არ უნდა გავიდეს ერში? რატომ? თქვენ რას ფიქრობთ?
თუნდაც ნიკოლოზ მაქარაშვილი, როდესაც მაშინ სინოდის წევრი ყოფილა, მე ახლა გავიგე დღეს პირველად, ნიკოლოზ მაქარაშვილი, რომელიც სინოდის წევრი ყოფილა და შემდეგ როდესაც მას შესთავაზეს სტაფილოს წვენი და რომელიც არ მიიღო ნიკოლოზ მაქარაშვილმა, ადგად გადმოხდა ფანჯრიდან და წავიდა თავის გზით, აი აქედან მერე განხეთქილება დაიწყო თვითონ სინოდის წევრებშიც. სინოდის წევრები, რომლებიც ახლა თამაშობენ პამპულაობას, აქეთ იქით გადმოუგდებენ ბურთებს, ბატონი ჯორჯაძეს მოიშორეს, როგორც იქნა, იმდენი წევლეს და იმდენი უმჩხიბავეს, რომ ბოლოს მიწაში ჩადეს და მე რო ვარ შემდეგი, რომ ცდილობენ რომ მიწაში ჩამდორ, მაგრამ მადლობა უფალს, რომ ღვთის კაცს ეგენი ვერაფერს ვერ უზავენ და რასაც მოისურვებენ აი ამ ადამიანისთვის თვითონ მიუტრიალდებათ უკან და თვითონ უტრიალდებათ უკან და აგერ რამდენი ჩაიდე უკვე მიწაში იმის გამო, რომ ჩემი მიწაში ჩადება უნდათ. ხო და აი სწორედ აქედან გამომდინარე, მეგობრებო, ვითომ რომ ვერ ვხედავენ და ვერ იგებენ ჩემს ხმას და ვითომ რომ არ ესმით, უი ეს გოგო გიჟია, ხო, ესე რო აგ ემაშობიან თავის მრევლში რო ავრცელებენ, მეგობრებო. აი სწორედ ის ნახევარი ექვსი კაცი, რომელიც არ ეთანხმებოდა ბატონ ჯორჯაძეს, რომ არა ესა შეიძლება რომ გავიდეს ეკლესიაში, იმიტომ ჩვენ გვინდა ძალაუფლება, ჩვენ უნდა ვიყოთ მეფეები, გესმით? აი ის თვით განდიდებით შეპყრობილი ადამიანები, რომლებიც არიან ეკლესიის ერთი წევრი, ვერ გამოიმარჯვებენ, მეგობრებო, ეხლა. ეხლა უკვე იმარჯვებს ქრისტე. ქრისტიანები იმარჯვებენ, იცით? ხო და მეორედ მოსვლაო, პატრიარქი რო ამბობს და ეს ბუნჩულას ავით რო გადა იმას ათქმევინებდნენ, რაც უნდა, რაც აწყობდათ, ხო? და თავისი სიტყვა რო არ გააჩნდა პატრიარქს, დღემდე თავის სიტყვა აგერ როგორც ჩავა მიწაში, ისეთი იყო ეს თავიდან ბოლომდე, დაბადებიდან დღეს. როგორც ჩავა მიწაში, უმეტყველო ჩავა მიწაში ეგ. მეტყველებას ვეღარ შეძლებს, ესე იგი, ეგ პირდაპირი სახე იქნება იმისა, როგორი იყო ეგ ადამიანი, რომ თავისი სიტყვა არ გააჩნდა არას დროს. არც ერთ საუკუნეში, არც ერთ რეინკარნაციაში, მაგას თავისი სიტყვა არ გააჩნდა, მაგას ყოველთვის ალაპარაკებდნენ სხვები და იმიტომაც მიდის მანდე და მაგ დონემდე, რომ მეტყველება მთლიანად დაკარგოს და ისე ჩავიდეს მიწაში. იცით თქვენ, როგორც კვდები, ის გამხელს შენ როგორი ხარ. გესმით? როგორი ხარ? იცით რა არის, მეგობრებო, ვინც და რომელი მღდელიც თქვენ გეტყვით, რომ ეს ადამიანი, ბატონი ჯორჯაძე, დაკარგული არის სიტყვებში, თვითონ იცოდეთ რა, აზრზე არ არის არც რწმენის, არც იესო ქრისტეს მოძღვრების, არც საერთოდ აზროვნება არ შეუძლია ამ ადამიანს, ასრულებს მხოლოდ ერთს, იუდეურ ჩხიბავურ რიტუალებს, რომელიც აი ესე რო აიღებს იმას საკმეველს და იქნევს აქე ეკლესიაში, იქნევს და სხვებს აკითხინებს, ლოცვებს და იმეებს, რა ქვია, მრავალ სიტყვიან ლოცვებს, რომელზეც ქრისტე ამბობს, რომ მრავალი სიტყვა არ სჭირდება ღმერთს, ნუ ილოცებთ მრავალი სიტყვით, მხოლოდ მამაო ჩვენო წაიკითხეთ. იცი რა უნდა იყოს დღეს ეკლესიებში, რომ მივლენ ხალხი, რომ შეიკრიბებიან, უნდა ითქვას მამაო ჩვენო, მთლიანად ეს ლოცვა ყველამ ერთად უნდა წარმოთქვას მამაო ჩვენო, არიდოს უფალი და შემდეგ დაიწყონ მსჯელობა იმაზე, თუ როგორ უნდა იცხოვროს ქრისტიანმა ჭეშმარიტად ქრისტეს გზით. რას აკეთებდა ქრისტე, როგორ ცხოვრობდა ქრისტე, ამა თუ იმ საკითხში რას აკეთებდა, როგორ ცხოვრობდა, როგორ იმოქმედებდა, როგორ მოქმედებდა, როგორ რას ამბობდა, აი ამაზე უნდა იყოს 24 საათი მსჯელობაც ეკლესიაში, წიროაც ეკლესია, წიროაც მაგას ქვია. წირე შენი დრო ქრისტეს გაგებას, რა არის ქრისტე, ვინ არის ქრისტე, ის გაიგო და რა არის ანიდაჰოე, რომ თქვა ქრისტემ და რომ დაგვიბარა ანიდაჰოევა, რომ ეს გაიგო და არა ის, რომ მრავალ სიტყვიანობით ილოცო და იქ ევედრო პატრიარქისთვის, იქ იმისთვის, იქ ერისთვის, იქ მრავალი, არ არის ეგ ქრისტიანული წესები, არა. ქრისტეს არც ერთი ქუდი არ ხურებია თავზე, ისეთი როგორიც მღვდლებს ახურავთ თავზე აი წირვალოცვის დროს. და მანდაც იჭრები შენ ქრისტიანო, რომ უყურებ რა ადამიანს ქრისტეს მკვლელს გავს. ქრისტეს მკვლელს გავს, გამოიკითხე რაბები როგორ გამოიყურებოდნენ მაშინ, კაიაფა როგორ გამოიყურებოდა, ისევე როგორც დღეს შენი მღვდლები გამოიყურებიან.
უყურებ რა ადამიანს ქრისტეს მკვლელს გავს, დაგიბარა რა ქრისტემ ის სიტყვები, რომ ჩემნაირიო, თუ გინდა ბოლო ჟამს გაიგო, ვინ იქნება ჩემნაირიო, ჩემ მე მსგავსებაო. უყურებ რა არ გავს ქრისტეს, არამედ გავს ქრისტეს მკვლელს, დგახარ მაინც იქ და წირავ, ვისთვის არც კი იცი ვისთვის. გესმით თქვენი შეცდომა სად არის ქრისტიანებო? ვითომ ქრისტიანებო? ფსევდო ქრისტიანებო? გესმით თქვენი შეცდომა სად არის? ქრისტეს არც ერთი არ უსმენთ თქვენ? კარგით. კარგით. დავანებოთ ახლა. ეს მე არ ვარ. ჯორჯაძე მე არ ვარ. მე ვარ. ჯორჯაძე ჯორჯაძეა. ჯორჯაძე თქვენ თუ გონიათ რომ მოკდა, ცდებით. ჯორჯაძემ თავისი სიტყვა დატოვა და ის სიტყვა უკდავია, იცოდეთ რა? და აი პატრიარქმა ვერც ერთი სიტყვა ვერ დატოვა. მაგისი წიგნები დაიწვება, განადგურდება, მაგისი არც ერთი ფოტო არ იქ, არც ერთი სურათი და არც ერთი ხატი არ შემორჩება ამ დედამიწას. ეს ისეთი სატანური სულის ადამიანია, ეგ საზიზღარი ქრისტეს მატყუარა, ეგ ქრისტეს მწამებელია, ეგ რო იცოდეთ რა? თუ მაგ ადამიანმა პატრიარქმა ჯორჯაძეს მოსთხოვა ისო, არაფერი არ გავანდოთ ადამიანებსო? ეგ არის ქრისტეს ჯვარმცმელი რა. ხო და წადით და შეუძვერით ერთ უკანალში მაგაც რა.